ხის კიდევ ერთი მთავარი თემა სამართალ დამცველებსა და ლევანი ზორიას ძმას შორის მომხდარი ინციდენტის გამოძიებას ითხოვს ოპოზიცია. როგორც იცით, გუშინდელი კომპანიამ მთავარმა გაავრცელა ვიდეო, რომელშიც ჩანს, როგორ აკავებს უსაფრთხოების საბჭოს მდივნის ლევანი ზორიას ძმას და კონკრეტული პირების ჩარევის შემდეგ გათავისუფლებს პოლიცია. ვიდეო 2014 წელს არის გადაღებული მაშინ, როცა იზორია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იყო. რა განმარტებები გაკეთდა მართველ გუნდში და ასევე რას ამბობენ ოპონენტები, ამას ნათია კოპალიანისგან გავიგებთ. ის აღარ პირდაპირ ეთერშია. Тихтевна საკმაოდ კრიტიკული ოპოზიციური პარტიის ლიდერები და საუბრობენ იმაზე, რომ ყველა სტრუქტურა არის სწორედ მოქცეული ბიძინა ივანიშვილის ხელში და ესეთი ფაქტები მიუთითებს სწორედ ამ პროცესსა, ერთ პარტიული მართლობის პროცესს. ეს არის ოპოზიციური პარტიის განცხადება. მათი ინფორმაციით მნიშვნელოვანია, რომ ამ მეტად მწვავე საკითხთან დაკავშირებით აუცილებლად დაინტერესდეს გამოძიება პროკურატურა და დაიდო შედეგი, თქონდა თუ არა გადაცდომა ამ საქმესთან დაკავშირებით. რაც შეეხება თავად პოლიციის საქმიანობას, ოპოზიციური პარტიის ლიდერები საუბრობენ იმაზე, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ პოლიციის ინსტიტუტი იყოს ხელშეუხებელი და თან ისეთ ფაქტებზე, როცა მისი ბრალეულობა არ იკვეთება. ამის გარდა ოპოზიციური პარტიის ლიდერებმა დღეს გააკეთეს განცხადებები და განმარტეს, რომ მათივე ინფორმაციით შესაძლებელია სწორედ გიორგი დვალიშვილის ოჯახს საფრთხე ემუქრებოდეს, ვინაიდან ისინი ადასტურებენ იმას, რომ ოჯახზე თვალთვალი მიმდინარეობს. ჩვენ სახეზე გვაქვს უფლება მოსილების გადაჭარბება სულ ცოტა. ამ საქმის თაობაზე ჩვენ ვითხოვთ, რომ აუცილებლად დაიწყოს გამოძიება და პასუხი გაგვცენ კითხვაზე, როგორ მოხდა, რომ პოლიციელები, რომლებიც ასრულებდნენ თავის მოვალეობას, რომლებიც დააკავეს ადამიანი, რომელიც მათი აზრით და კადრებიდანაც ჩანს, არ უღებდა წესრიგს, შემდეგ აიძულეს ეს პოლიციელები, რომ დანაშაული ჩაედინა და სამართალდამცველებს სამართალდამღვევი პირიქით გაეთავისუფლებინათ. როდესაც ლევანი ზორია იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და მოხდა ეს ინციდენტი, ამის გამო საყვედური კი არავინ უთხრა, პირიქით ის დააწინაურეს და შემდეგ გახდა თავდაცვის მინისტრი. და დღეს უკვე ბოლო 5 თვეა დაახლოებით, ზორიას ორი მაღალი თანამდებობა უჭირავს. სახელმწიფო არ იცავს ღირსეულ პოლიციელებს, სახელმწიფო იცავს დამნაშავეებს და ეხლა კოლექტიური კიტაი ზორია მართავს ზუსტად პოლიციას, რაც არის შემაძრწუნებელი თითოეული ღირსეული პოლიციელისთვის და თითოეული ამ საზოგადოების წევრისთვის. მე მოვითხოვ სახელმწიფოსგან, დაცული იქნეს გიორგი დვალიშვილის უფლებები, მისი უსაფრთხოება დაცული იქნეს, მისი ოჯახის უსაფრთხოება დაიშაჯოს ლევანი ზორია და ასევე რასაკვირველია პასუხისგებლობა უნდა აიღოს გომელაურმა, რომელმაც ძალიან კარგად იცის ამ კადრების შესახებ. მართველი გუნდის წევრები კი ამ საკითხს ცოტა სხვაგვარად აფასებენ. ისინი საუბრობენ, რომ ეს არის პოლიტიკურად შეკერილი საკითხი, ვინაიდან მათივე ინფორმაციით სწორედ დღეს კიტაი ზორიას დედამ გავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კოტე ზორიას აღნიშნება ფსიქოლოგიური პრობლემები და სწორედ ამიტომ მართველი გუნდის წევრები ამ მიდგომებთან დაკავშირებით და ამ განცხადებებთან დაკავშირებით ადანაშაულებს ოპოზიციური პარტიის წევრებს და საუბრობენ იმაზე, რომ თუ მთელი ამ დროის განმავლობაში ოპოზიცია სხვა თემა არ ქონდა ოპონირების გასაგრძელებლად, მაშინ ეს მათთვის სწორედ კარგი საკითხია. რაც შეეხება მართველ გუნდს, როგორც უკვე გითხარით, ისინი ადანაშაულებენ ამ საქმესთან დაკავშირებით ოპოზიციური პარტიის ლიდერებს. ამ საქმეზე დაწყებული არის გამოძიება. მე ძალიან მიკვირს, სად იყო ეს ადამიანი ამ ხნის განმავლობაში და რატომ მანდამაინც ახლა მოხდა ამ კადრების გავრცელება. და მეორე საკითხი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბატონი ზორია სამწუხარო ძალიან ხშირად ხდება ნაცმოძრაობის მხრიდან დარტყმის ობიექტი და ამას რა თქმა უნდა თავისი ობიექტური მიზეზი აქვს, მათ შორის რომელ მარხმა გავრცელა ეს კადრებიც, ესეც ყურად საღები არის. წინაურეს თუ ჩინი მოუმატეს, მაშინ ის არ ფიქრობდა, რომ რაღაც პრობლემა იყო. მაგრამ როდესაც 5 წლის შემდეგ
წარმოუდგენელი ამ თემასთან დაკავშირებით შექმნა. ხო პრობლემები, რაღაც პრობლემები შექმნა. შემდეგ უკვე გადაწყვიტა რაღაც კადრების გასაჯაროვება. გამოძიებისათვის მიმართვა და სხვათა შორის ნოემბრის თვეში თუ არ ვწდები, გამოძიებას მიმართა თუ არა მეორე დღესვე დაწყებულია გამოძიება და მოდი რაზე დააკავეს ის ადამიანი. თავიდან რა იყო საფუძველი რაც კადრებში არ ჩანდა, ყველაფერი გვითხრას გამოძიება. მამას მე ვერ გეტყვი, წარმოუდგენა არ მაქვს. Дорогой Ткон, мой сменит Мартоли Гундис, Европейса, Обробени, Мазеро, Мамсак, Итхнда, Каушира, Питкамоджиеба, Дайс, Хода, Маучадабен, Политикур, Оппонент, Эпсром, Шесаба, Мисиганс, Хадабе, Бигак, Этон, Винайдан, Апири, Ромазе, Датса, Саубария, Психологи, Ури, Проблемы, Бигачни, Ада, Иса, Медицина, Адакурва, Бискошим, Опеба, Рачаха, Батавацак, Мескет, Утром, Рогорца, Укоцнобилия, Георгий Туалишума, Сагамоджиебло, Утхайбас, Шинагасак, Медасам, Страшная прокуратура захлопит, а сами твои сыны мертвым, да, агнишнаром. Шинага сакмета сами страшно махал, чино сани мазам видеос, а когда це маст хода, речь хаба, камадзе бас рокорцу кого тхарит, камадзе ба, мим динаре обтумца оппозиционеры партии лидеры би мои тхавенром, а сакамадзе бло утре биса понзе, мохдес махал чино сне биса уплеба мосиле бишет хода.